სალმუნი 151. მოძღვრება დავითისა. ლოცვა მისი მღვიმეში ყოფნის დროს. ჩემი ხმით უფალს შევღაღადებ. ჩემი ხმით უფალს შევევედრები. გადმოვღვრი მის წინაშე ჩემს გულისნადებს. ჩემს გასაჭირს მის წინაშე ვილაპარაკებ. როცა ჩემს შიგნით შეწუხებულია სული ჩემი, შენიცი ჩემი გზაკვალი. გზაზე, რომლითაც დავდივარ, დამიგეს მახე. იმზირები მარჯვნივ დავხედავ, რომ არავინ მცნობს მე. აღარ არსებობს ხსნა ჩემთვის, არავინ ზრუნავს ჩემს სულზე. მოგიხმე შენ უფალო, ვთქვი, შენ ხარ ჩემი თავშესაფარი, ჩემი ხვედრი ცოცხალთა ქვეყანაში. ური მიუგდე ჩემს ღაღადის, რადგან დაუნდაბლდი ფრიად. მიხსენი ჩემთა მდევნელთაგან, ვინაიდან ჩემზე ძლიერნი გახდნენ. გამოიყვანე საპყრო ბილედან სული ჩემი, რათა ვადიდო სახელი შენი. გარს შემომეხვევიან მართალნი, რადგანაც კეთილს მომაგებ.